კემბრიჯის ჰერცოგი და ჰერცოგინია ულოცავენ Earthshot-ის პრიზის პირველ ხუთ გამარჯვებულს. ეს არის ამბიციური პროგრამა, რომელიც მიზნად ისახავს კლიმატის ცვლილების დასაძლევად, ახალი იდეებისა და ტექნოლოგიების მოძიებას მთელ მსოფლიოში. სამეფო წყვილს გარემოს დამცველი ვარსკვლავები ლონდონის ჩრდილოეთ ნაწილში, ალექსანდრა პალაში შეუერთდნენ. ჯილდო 2020 წლამდე ყოველ წელს ხუთ გამარჯვებულს გადაეცემა. თითოეული გამარჯვებული 1 მილიონ გირვაქა სტერლინგს მიიღებს, რათა თავიანთი იდეებისა და გეგმების განხორციელება შეძლო. ამ კონკურსზე დააფინანსებენ კოსტა-რიკისა და მისი ტყის გადანერგვის სქემას, ბაჰამის კუნძულებზე მარჯნის ფერმასა და ინდოეთში დაფუძნებულ ტექნოლოგიას, რომელიც აგრონარჩენებისგან საწვავის წარმოებას გულისხმობს. პრინცმა უილიამმა და მისმა საქველმოქმედო სამეფო ფონდმა Earthshot-ის ჯილდო გასულ წელს დააწესეს. იდეა 1962 წელს პრეზიდენტ ჯონ კენედის სიტყვის გამოსვლის შემდეგ გაჩნდა. პრეზიდენტი თავის გამოსვლაში თვარეზე გაფრენის შესახებ საუბრობდა. დაჯილდოების ცერემონია გლაზგოში კლიმატის სამიტამდე რამდენიმე დღით ადრე გაიმართა.